ديلام شوي دوبيس تحلات مزيانة لمرة تسيت هنا قامو بيدس تسيت تاريكت مقلن تبير والي قوكو سي ديالوري را خود اي خميس انا تكوين تاني تات كيرا دا تسا تشامو قلي بيكا سانا داوي زغب ساكمس قوات ارو تدرو ارتاد قوات قوات داولي ايخلا يساني مجحاوي دادو راكو هيا جورجيلي راتس ايخامي داولي قوات داراغات سرامو قويت دا سانا شو تغيبيت قوال دغيو ساكميانو باس موويدت كوينام دي تان دي دي سيامون چن بيسو ساك سينا شوروي تيرو يكيت خاو دا كيت خاري وبرالدرو چن خالا چيس سينا აფარია და თბილად და ჩაგუღულებულია. ხო და ახლა მე სანამ აღვდგები თქვენამდე მოვედი, თქვენთან გავატარებ რაღაცა 20 წუთს ვიჭორავებ თქვენთან ერთად. დღევანდელი ვლოგის თემა მინდა იყოს ერთი რაღაც. ხა TikTok-ის მომხმარებლები ძირითადად ვართ. მომხმარებლებს როგორ ვიდეოებს ვარ ვიღებთ და რაღაცა რა უბრალოდ რომ აი ეს ყავის დროს მე ის კი მქონდა ჩართული სამეფო კარის თამაშების სერიალი რომელიც დავიწყე ყურება მაგრამ მაინც ხო რაღაცა მომენტში TikTok-ს ვათვალიერებ ხოლმე უბრალოდ რაც შეგხვდება იმას და შენ სასურველ ვიდეოზე ჩერდები ხო მაგრამ გინდა არ გინდა რაღაცა ვიდეოები გხვდება რომელიც სიტყვაზე არ გაინტერესებს მაგრამ იქ რაღაცა კომენტარი შეხედავ იქ რაღაცა დაგაინტერესებს, აბა რას წერენ, როგორი ანუ ამ ადამიანს რაღაცა სტილის ვიდეოები რო აქვს, რას უწერენ, გაინტერესებს რა, რაღაცა სიტყვაზე რა მეს რო ეძებ, რაღაცა თემას რო ეძებ, რაღაცის განხილვა რო გინდა. ან თვითონ ამ ვიდეოებიდან წამოვა ის თემა, რაზეც შენ ილაპარაკებ შენს ვლოგში. ამას ჩაუწევ თორე სახე ამეხა. და ძირითადად სხვა შეიძლება რამდენიმე ხანია მინდა ვილაპარაკო და ჩემი აზრი გამოვთქვა ამ თემასთან დაკავშირებით. ეგრეთ წოდებული მუკბანგები და ახლა უკვე მუკბანგები აღარ აქვია მაგას, ქვია დაგემოვნება, გასინჯვა და ეგეთი რაღაცები. ზოგადად მე მიყურებია მუკბანგებისთვის, ოღონდ უფრო ASMR-ს რო ეძახიან. რომელიც ხმებზია გათვლილი, ხმები უნდა გესმოდეს. ამისთვის კარგია რომ და კონდეს მიკროფონი ისეთი რომ ხმას იწერდეს და რაღაცა, რომელიცაც უცხოებს უფრო აქვს, უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. არა ვერ გეტყვით რომ თავიდან ბოლომდე უყურებ მეთქი და ზოგადად უყურებ მეთქი ვიღაცა როგორ ჭამს მაგრამ ფაქტია რომ ყავს რა ვიცი ან რაოდენობის მაყურებელი და არ გეგონოთ ახლა რომ მეც მაგას ვაფირებ არ შემიძლია ეგ არ შემიძლია და ვიღაცა რომ ჩემს გვერდზე უბრალოდ ხმას გამოსცემდეს ჭამის თუ შემიძლია რომ დავიკლამ უფლზე შემიძლია თუ არა და ავდგები და გავეცლები სანამ არ მორჩება ჭამას და მე მივალ და მე შევჭამ საჭმელს სიტყვაზე გინდა სუფრაზე ვიყო არ აქვს მნიშვნელობა ხმა თუ მესმის ვაიმე უკონტროლო ხდები საქართველოში გარ არის ეხლა ვერ იტყვი კონკრეტულად ვიღაცა აკეთებს თუ ამას იმიტომ რომ მოგეუბნებით TikTok-ზე მიაკ ყველა რაღაცა საგემოვნებს. აი ეს არ მესმის. აი რო ჩაკვიჩა რაღაც, რაღაცას რო შეჭე. რა იყოთ ხალხო რა გჭირთ არაფერი გინახეთ. აი გულისამრევია და მეტი არაფერი. აი სპეციალურად აი დამაიტეს ამდენი ხანი გავქაჩავდი რომ მეყურებინა. არ ვაკრიტიკებ არავის, თუმცა ვაკრიტიკებ რატო არა, რა არის ეგა? მესმის რომ რაღაცა გადაიღო, ერთი ორჯერ შეხედო და კომენტარების სახით მიხვდეს, უნდა გააგრძელო თუ არა. მაგრამ რომ შედიხარ და ასი კომენტარი გიწერია. ცხოველები. ფუ თქვენი.
აუღრუტუნეთ თქვესეთებო რა ვიცი ეხლა ანუ მარტო აღარა ვინდები ხა რაღაცა ერთად ხდება იქ ცოლქმარი მეგობრები დიდი და პატარა ყველა რატო ღმუის ყველაზე ამაზრზენი იყო კიდე ერთმანეთის შედარება საჭმელზე მესმის ხო რაღაცა მოგწონს რაღაცა არ მოგწონს ეგ მე შემიდარებია რაღაცა გინდა ქართული პროდუქტი გინდა რა ვიცი რა მშვენიერობა შოკოლადი იქნება თუ რა ეგ ნებისმიერ შეუძლია მაგრამ რომელი რაღაცა ბურგერების ის იყო განხილვა იყო და რომელი რომელს ჯობია ჯერ დაწყება იყო ისეთი საშინელი და არ ვარ რაღაცას ორი ცალია და ეს დაბალი ბურგერის პურები როა და ალბათ ჩანდა ყველი და ხოცი დაბალი სტილის ბურგერი იყო არ ვიცი ხა სახელები აზარზე არ ვარ რა სახელებით შეიძლება ეგენი თქვა რა ვიცი ბურბერი ბურგერ კინგსიო ისაო ისა ხო ის რა სახელები მოკლედ ორი ცალი იყო დაბალი და ორი ცალი იყო დიდი და ჯერ ესეთი დამოკიდე ესაო მაკდონალდსის ეს არისო ეგ ეკრა ზუსტად ხო და ესაო ფეშენო ჯერ თვითონ ეკტონი საქართველოს მოსახლეობის მეც მყოლია ექსკურსიიდან გამოგვიყვანია, გამოგვიყოლებია პატარები მაგალითად და ყოველთვის არ ვაჭმევ და არც ვარ მაგის მომხრე და არც არავინ არ არის, მაგრამ აი ესეთ რაღაცა დღეს, რომელიც ბავშვებისთვის დღესასწაულია, შეიყვან მაკდონალდში, შეიყვან რაღაცაში, სადაც შეჭამენ ბავშვები ამსგავს პროდუქტს. და ჯერ ანუ შენ მარტო იმას კი არაყენებ შეურაცხყოფას იმ მაკდონალდსია თუ რაღაცა. არ აქვს მნიშვნელობა რომელია. შენ აყენებ შეურაცხყოფას ყველას, ვისაც იქ დაყავს შვილი, ბავშვი, რაღაცა უნდა დღესასწაულად გადაუქციოს ის ერთი რაღაცა მომენტი, თუნდაც იმ ხორცის და პურის ჭამით და თუნდაც არ იყოს აეს რაღაც. ბავშვისთვის არის ის რაღაც. ხო და ნუ დაიწყეს გასინჯვა, ჯანდაბას ჯერ ესაო, მოდი ეს გავჭერა, ცოლქმარი არიან, ეხლა ვინც ამას იმაშვებია. გაიჭრა. მოკვიჩეს და გადმოაფურთხეს. აი ბოდიში და აი გული არ აურევიათ ერთი რა, თორე ყველაფერი გააკეთეს და აი ამით ვაფშე ჩემთვის არ აი მაგიტო გადავწყვით ახლა ამ ვიდეოს ჩაწერ. ზოგადად არ მომწონს ასკროლე, გაიარე. არ მომწონს არც უყურებ ხო და არც ვაპირებ რომ ან ვინმე განვიხილო, არ არის ჩემ გემოვნებაში, იმას მოწონს, გაუმარჯოს მერთმა რაღაცამ. აი ესეთ რაღაცას რო აკეთებ და უკვე ესეთ რაღაცას აკეთებ და იცი რომ ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავ, ძალიან ბევრი დედა შვილისთვის ყიდულობს პროდუქტს აქედან, მოწონთ და შენ აფურთხებ. შენ აი ესეთ რაღაცებს აკეთებ. მერე ნაგავში ყრიან. მოდი, ეხლა ესავ ჭამოთ. ეხლა რა ხდება? პირველ რიგში ის რო ჯერ ეგარ უნდა გააკეთო, ეგეთი რაღაცა რა ვიცი, ძალიან დებილიც არ უნდა იყოს, ცოლქმარნი ხარ, პატარები არ ხარ. ზოგადად თუ დიდებიც რო იყვნენ, სხვებიც რო იყვნენ რა, აკეთებ ესეთ რაღაცას. აქ ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ ეს მიტო აკეთებ შენ, რომ აი ეს დიდი რაღაც რო გიდევს, იმან გადაგიხადა ფული, რომ შენ ეს დაარეკლამო და შენ აი ამან რომელმაც ფული არ გადაგიხადა, აფურთხებ და ყრი. აი ეს არის საზიზღარი მარკეტინგი თუ ეს არის საზიზღარი შემოსავალი, რომელთაც შენ ცხოვრებას წარმართავ, იმიტომ რომ ანუ იმან ფული არ გადაგიხადა, არ მოგეწონა, შეიძლება ორი მაგდენი რო გადაეხადა იმას ვიღაცას, იმისთვის ის მოსწონებოდა ის პროდუქცია, ეს არა და ეს გადმოეფურთხებინა. ბოდი შეასწავლე. მაგიტო ვამბობ, რომ აი რამდენიმე დღის წინ მქონდა ზუსტად ესეთი რაღაცა, რაღაცის დარეკლამება, როცა ფულს გაძლევენ იქ არა აქ მშვენიერობა, შენ მოგწონს ის თუ არ მოგწონს. ზუსტად ეგ იყო მან. მაგრამ იმდენად რა ვიცი, ვერ უნდა ქონოდა ამ ხელა ხალხს გათვლა იმის, რომ იმას კიდე მთელი საქართველო ჭამს.
და შენ ყველას აფურთხებ. ბოდიში კიდე ამ სიტყვაზე. მე სპეციალურად შევედი და ყველა ვიდეოს მეთქი შევხედავ და ნახავ ერთი რა ხდება. ყველა ვიდეოში ღმუიან. მეც მივყვეთ ყველას უყვარს, იმასაც უყვარს ჭამა, იმასაც უყვარს. აი წარმოიდგინეთ ხა ესეთი სიტუაცია. შედვარდ საჭმეც სწამ. ოჯახის წევრთან ერთად ხო ჭამ და წარმოიდგინე. ჩაკმ აკეთე მოკმეჯა თვალებს გადაატრიალებენ კინაღა მოსაბრუნებლები ხარ რა იყო თქო რა უბედურობა რა არის შეიძლება რომ აი ამაში მეც მომწონს ის რაღაცა კონკრეტული საჭველი და ძალიან ბევრი აი გესიამოვნება ადამიანი იმ ლუკმას რომ შეჭამ იმ შესაყვარელ საჭმელს შეჭამ მაგრამ იმისთვის და რა იყოთ რა უბედურობაა ესა მარტო იმიტომ რომ რაღაცა კონკრეტულმა ვიდეომ შემოსავალი მოგიტანოს ცხოველად ხო არ უნდა იქცეთ ჩემთვის აი გარი ცხოველობა აი ძალიან არ ვიცი ხა ვის მოხდება და ვის არ მოხდება მაგრამ როგორც ყველა თავის ვიდეოში თავის აზრს გამოხატავს ვაპირებ რომ ეგე გავაკეთო მეც და ვისაც არ მოხდება თუ რაღაცა რა ვქნა აი დარდი ჩემს არ ვარ ხალაცო რო იყო არ შეიძლება რაღაცა ვიდეოს კონდეს ნახვა, თუნდაც იმიტომ რომ ნახვა კონდეს, რომ ვიღაცამ გაგაკრიტიკოს, თუნდაც იმიტომ რომ ვიღაცამ ცუდი დაგიწეროს, არ აქვს მნიშვნელობა როგორი ნახვა გექნება. ეს ვიდეო იღებს შემოსავალს და შენ გეძლევა ფული. აი იმისთვის, აი ესეთი სიღორე არ უნდა გაკეთდეს. ეს არის სიღორე. ღორიც არის, არა, შენ შევიოთე წყნართან ჭამს. ეგეთი რაღაც არ უნდა გაკეთდეს. არ უნდა გააკეთო. ამ ქვეყანაში არ უნდა გააკეთო, აი აქ არ უნდა გააკეთო, თუმცა საზღვარგარეთ მიაქვს ეგეთ ვიდეოებს ის და არც ერთი რო ჩამოყო ჯერ არც ერთი ცუდი კომენტარი არ წერია და ყავს თავისი მოყურებელი. არც ერთი არ აღმოის, რომელსაც რაღაცა ცოტა სერიოზული არხი აქვს. თორე არიან იქაც. აი ესეთი თითის ტოლავ როგორ წერ გამხდარი ადამიანი რომ უკბანკს დაიწყებს და არის ნახავთ ამერიკელი არის ერთი აი ღმერთო აი არ მინდა ხა ვიზუალურზე ადამიანი და რაღაცა მაგრამ აი ამ ვიდეოებმა და ამ ღორულმა ჭამამ და ჭამაც ჭამა აი კანდე გადალესილმა და რაღაცა ჟანგბადის ბალონი ზის ეხლა იცით რა მხელა არის და აი ესეთმა დაიწყო რაღაცა 3-4 წლის რაღაცა საოცრება. კაი და როგორ შეიძლება? ეს ხო ცხოვრების დანგრევა არის და ერთადერთი სიამოვნება ამ ხალხისთვის არის ჭამა, კვნესა, ღმუილი, ცხოველური ხმების გამოცემა და ყველაზე საზღრობა რომ დღესაც ამას ქართველი ბაძავს. არაკეთებს თავისას, ბაძავს. კაი ახლა კოკი, რომ შეგჭამ. ყველა მეორე ეხა ძალიან ადვილია რომ რაღაცა დაარეკლამო, ვიღაცამ რაღაცა შემოგთავაზოს. ტელეფონი გაქვს, გაქვს საშუალება და ჩაწერო ვიდეო, გაქვს გააკეთე. მაგრამ ხო შეიძლება შენ იქნა, შენი გააკეთო, არავის არ მიბაძო და შენც არ აღმულდე. ას წევ ვიდეოს შაურმას ჭამენ. ას წევ ვიდეოს სხვადასხვა სვამობ, ერთი იმაცი აღარ ვლაპარაკობ იმათ სადაც ხდება ბლოკავე ხარ უბრალოდ არ შემხდეს მაგრამ ეხლა არის სხვა იღებს იმ ვიდეოს და იმის განხილვას აკეთებს როგორც ეხლა სიტყვაზე მე გავაკეთე მაგრამ იქ იმენა შეურაცხყოფებზე გადადიან და რა ვიცი რა სარეუბნებია აი ხო გეუბნე მართლა საშინელება რა ბევრი წერს რომ TikTok-ის მომხარებელი არ ვარ და რაღაცა არც მე ვარ იმ ხრი, მაგრამ რაღაცა ვიდეოები მაქვს არხები გამოწერილი, რომელიც ჩემთვის ძალიან სასიამოვნო საყურებელია, თუნდაც საქმის კეთებით. თან TikTok-ზე არ არის გრძელი ვიდეოები, თუნდაც ის რაღაცა ვლოგები მოკლედ არის და უფრო ბევრის ნახვას ვასწრებ ხოლმე. ან დაჩქარებული ტემპით არის ხოლმე მოკლედ რა და რაღაც ესეთ პატარა ხნიან იმას რომ წერ რაღაცა საქმეს რომ ვაკეთებ უბრალოდ მირჩენი რაღაცა მსგავს უყურო ხოლმე როგორ კეთდება ანუ შენთვის საინტერესო იმებს გამოიწერ და ბევრი გხვდება თუნდაც შეხვალ შენს გამოწერილებში და მარტო ისინი შეგხვდება მაგრამ უარი რომ უბრალოდ გაინტერესებს რა ხდება
ძალიან ბევრი ახალი ინფორმაცია TikTok-იდან ამ მაქვს გაგებული რა და რა თქმა უნდა ახლა მართლა ცუდი პლატფორმა იმ ხრივ რომ ძალიან არის წაბილწური, ძალიან არის ერთმანეთის გლეჯვა, ძალიან ბულინგი, მოკლედ რა. და არ ერიდებიან მარტო ის შეგნება გქონდეს რომ იქ არ უნდა დაწერო იმიტომ რომ აი რა შემატება რომ ვიღაცას ტკენ რამშობა ქ ეგ YouTube იქნება თუ ის მაგრამ TikTok-ზე ძალიან არის მსწრაფად ეს გაკეთებული მაგრამ როგორც ეს ყველაფერი იმასთან ერთად არის ერთმანეთის მიბაძვა ვინც კამერა აიღო ხელში ვისნაც შეძლო რომ TikTok-ის პლატფორმაზე გაეკეთებინა არხი და გასულიყო ყველა ჭამს ყველა ღმუის ისეთ ხმებს გამოსცემენ, რომ აი არ ვიცი. კარტოფილი. ამოაწობენ იმას, აუ, გადაატრიალებენ თვალებს, ხარში გიშე, რამის ნიშადური სპირტითად მიواردე, რომ ყო კარგად ახარ. რა გჭირ? აი ეს ერთმანეთის დანახვის ხატობა. და აი ეს თითოული კაპიკი შემოსავ რომელიც აი სიღურით მოდის და ხალხის ლანძღვით საერთოდ არ ამგონია რომ რამე კარგს ემსახურებოდეს მართალია არ არის ისეთ სიტუაცია რომ ყოველას მოწონდე და ყოველას რაღაცა და რაღაცა მაგრამ როგორ შეიძლება ერთიანად ყველა გიწერდეს ღოროს თუ არ ახარ ღორო ისეთ იმ ღორო სასვერჯი არა მართლა მაინტერესებს რაი რა არის ეს რა არის წერანაც თქვი არის კონკრეტული საკვები რომ ყოველას მოგწონს მაგრამ აი ხა დავფიქრდით აბა გვიჭამია რა ვიცი კარტოფილი ყოველას უყვარს ხო კარტოფილი კარტოშკა შემწვარი ის შაურმაც საქართველოს 99% უჭამია და უყვარს ის 1% შეიძლება არ უყვარს ნინოც მიმყავდა ხოლმე ექიმთან რომ დამყავდა რომ მაინც მეთქი ბავშვია და რაღაცა და ამდენ ექიმებში მყავდა და ამდენი გამოკვლევები და რაღაცა გაუკეთე და ერთი თვეების წინ ერთი ორი თვის წინ რა და აკეთა რომ მივიდეთ თვეუბნეოდი რომ ნინო საშაურმეში მივდივართ იმისთვის ეს ექიმი არაფერი არ იყო ერთი სული ჰქონდა ანალიზიც გაიკეთებდა და სულ ყველაფერი საერთოდ არანაირი შიში არანაირი არაფერი ელოდებოდა რომ მე უნდა საშაურმეში წამეყვანა ბავშვი და წავიყვანდი იმიტომ რომ ეს უნდა ანუ ისე ვატარებდით ამ იმას რომ ჩქარი მორჩეს და გავიქცეთ სავსე იყო ხოლმე საშაურმე მაგრამ ეგ ღმოილი არ გამიგია თუ არ მიყვარს თუ არ მომწონს ხო არ შევალ მაგრამ თუ მომწონს რატომ თი არ ავჭამ აი მე არ ვიცი რა ხახ დააკვირდით თქვენ გადაღებულ ვიდეოებს როგორ შეიძლება ნორმალურმა ადამიანმა აი მაგას უყუროს და დაგიწეროს როგორ მიყვარხართ და რა გემრიელად ჭამ აი ეგ რომ ბოლომდე უყურო ვიღაცის შაურმის ჭამას ვიღაცის რაღაცა ისეთ საკვების ჭამას რომელიც მე მიყვარს პირს აღარ დავადებ არა ვარ აი ეგეთი რომ თქვენ აზიზი და რაღაცა მაგრამ აი ბოლო ხანებში აი ზისხის გრძნობა მეუფლება არა მარტო იმ საკვებზე იმ ადამიანზეც და რამდენჯერაც შემხვდა იმის შემდეგ დავბლოკე, იმიტომ რომ აი აა რაღაცა ეგეთ შეგდება და ისა გააკეთე. არ არის ეს ამერიკა. არ არის ეს ისეთი ქვეყანა, რომ ვიღაცამ გაგიტაროს. მე 100ჯერ მეტად მოგხვდება, 100ჯერ მეტად გაგქთელავენ. ოღონდ შენ გააკეთებ ამას, შენ გამოიწევ ხალხს. რა ვიცი რა აი მართლა არ მისმის ეგ და მომკარი ვიღაცა რო ეკედან წვენს აისრუბავს სუსურული მაქვს ხოლმე გამოვართო ის კოვზი და გაუჩეთქო თავი კბეჩავე არა ის მესმის აი ეს ბურგერები როა დიდები რო რაღაცა ყველიანია რაღაცა მდნარი ყველი აქვს და დაისრები და რაღაცა მარა ხო შეიძლება ის სუფთად მიირთვა მაგრამ ეგ მირთმევა არ არის კარი არა რა ვიცი აი ესე უსვიათ ხოლმე დაბლა დაეწუწებათ მაგიდაზე და ეგ ენითალოყავენ აი არ ვიცი ქართველები ხართ რა უპატრონობა რა არის ვერ გავიგე
ბოდიშით ეს აგრესია რო გადმოხატე, მაგრამ დენად საზისხრობა იყო, რომ უნდა მეთქვა ეს. და ერთ ზიარ არის აქ, ძალიან ბევრი, აი შედით, ჩვეულებრივ შედით, რა ვიცი, ღმუიან, კუნესიან, არ ვიცი ეხლა თუ ნახე, სად არის ჩემი წელამკვდარა ტელეფონი, მოიცა მოვიდა. სად არის ჩემი ტელეფონი? აი, იპოვე. ყველა ღმუის, ყველა ზმუის. ეხლა ვი განახებთ კონკრეტულად რომელ ვიდეოზე მაქვს ლაპარაკი თუ ეს აზარზე მოვიდა საერთოდ და ჩაიხთა. მოიცადე როგორ უნდა ვიპო. ეხლა, ეხლა. და აი აუბედურებენ მოკლედ რომ იტყვიან ეხლა ყველამ გადაიწია ამათ ვიდეოებზე და არ ვიცი აი კანადა იმაშვებიან თავიდან ისე კარგი მართლა სინამდვილეში ისე კარგად დაიწყეს იმ ხრივ ვამბობ რომ რაღაცებს ადამიანურად რაღაცებს გირჩევდნენ აი ამ საკვებს ესეა საკვებს აი ეს აკლიათი თქოს მაგრამ გემრიელია ეხლა თან ხა არ ფიქრობ რომ არ არის ჩემი მხრიდან სწორი რო ხო სიტყვაზე რაღაცა ისაუბნათ აღარც მახსოვს სახელი და რაღაცა და აი რომ ესე განახოთ და ის მაგრამ ყველას ნანახი გექნებათ და არავის უცხარი იქნება მსგავსი ვიდეოები თქვენთვის და მსგავსი საზიზღრობები რა მუკბანკი კარგით რა კარგით რა რა მუკბანკი რომელი ისეთი აღჭურვილობა და ის თქვენა გაქვთ რომ მარტო მართლა ის ხმის ისა კონდეს და მარტო ხმა ის მოდეს და აი არ ვიცი არ ვიცი წავედი ხმო მეშალა ნერვები ცუდი რა არიცი ყველაფერმა აიმან და კარგა სახე რო იტყვიან თავარია გავარდეს მასშტაბებზე, თავარია გქონდეს ნახვები და იმ ვიდეოს კიდე შემოსავალი გქონდეს და საერთოდ რამდენად იმსახურებ ადამიანის პატივისცემას და სიყვარულს ეგ გახდა ნული. თავარია ის გააკეთო რაც შემოსავლის წყაროდ გექცევა, მაგრამ იმას რა მოყვება რამდენად აგრესია, ჰეითი და რა მოყვება ეს რაღაცა ის არის. რა ვიცი, ჩემი აზრით მაგალითად ქუჩაში რომ გაიაროს ვიღაცა, მირჩევნია დავინახო, რომ აუ ეს როგორ მიყვარს ეს ხო ის ვიდეოებს იღებს, აი რაღაცა და ვიცი რაღაცებს რომ ამზადებს, რაღაცებს რომ აკეთებს, რაღაცებს რაღაცა ადამიანურად დუდგება და აი გაგიხარდება. ნუ ვიდრე რომ გაიყვის და ეს ის ღორი არ არის, ეს თვითონ ხვდებია რომ ძალიან ბევრი აგრესია წამოსული, მაგრამ თითქოს რომ თუ ხსიარეთ ცემიან და აგრძელებენ, მაგრამ 100-დან 95 საშინელებებს უწევს. და კერცი არ არის ლაპარაკი. ოღონდ ვინც კი კამერა აიღო და გადაწყვიტა რომ აი ესეთ ვიდეოებს უფრო რაღაცა ნახვები აქვს და შემოსავალი აქვს, მე რა რომ გივლიანზეთ, მოდი ესე გავოდო. თავარია თაფული და რაღაც. ანუ ადამიანის პატივისცემა და სიყვარული აღარ არის არაფერი. საშინელება ერთი აი მართლა მაინტერესებს აი ესეთმა ადამიანმა რომელიც ყვნესით ოხურით ხუნეშით ჭამს საჭმელს ჩართას აი მთელი დღე აწამო თავისი ვიდეოს ყურებით. დავით მომავალ ვიდეომდე დაგებშტობებით ახლა. მივდგები და მოვდგები. საჭმელი მაგ გასაკეთებელი. რა გავაკეთო? არ ვიცი. აბა ჰე დროებ